დაბრუნდის პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანოს კახაბერ გოგოტიშვილს. დაგულოცეთ, მამა. დაგულოცეთ, ღმერთმა მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მომწანებისთვის. თქვენც მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მამა კახაბერ, ჩვენი ერთგული ტელემაყურებელი, ვინც ხშირად გვადევნებს თვალყურს, დამეთანხმება იმაში, რომ ჩვენ ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრია სხვადასხვა სასულიერო პირთან ამ თემაზე, თუმცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თემის აქტუალობიდან გამომდინარე და ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ევქარისტია მართლმადიდებლურ ღვთისმსახურებაში, ამიტომ კიდევ ერთხელ მიბრუნებოდით ამ თემას. დავიწყოთ ჩვენი საუბარი იმით, თქვათ, აი კიდევ ერთხელ განუმარტოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რამდენად დიდია და რამდენად განუზომელია ევქარისტიული საიდუმლოს არსი და მნიშვნელობა. და რატომ არის თქვათ იგი ჩვენთვის, აი რაღაც ჩვენი გონებისთვის მიუწვდომელი და რატომ ვერ ვითავისებთ აი ამ საიდუმლოს არს სრულად? დიახ, შევეცდები რომ გითხრათ ორიოდე სიტყვით. პირველ რიგში ისე მივესალმები თქვენს მაყურებელს და რაღაც აი ამ წინა გადაცემებზე ქონდა ჩვენ მსგავსი საუბრები და რადგანაც მოთხოვნილება ჩნდება რომ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ, ესე იგი რაღაც ეთყობა კარგად ვერ განმარტეთ. ან შეიძლება უბრალოდ ყველამ ვერ მოისმინა ის რაც გვინდოდა ჩვენ გვეთქვა ამ საიდუმლოსთან დაკავშირებით, როდესაც შვიდი საიდუმლოს შესახებ ჩვენ საუბრობდით. ევქარისტია, ანუ ზიარებას, რასაც ჩვენ უწოდებთ ზიარება ქრისტესისთან და ხორცთან, ეს გახლავთ ყველაზე დიდი გამოვლინება, ორი სიტყვით შეიძლება ესე ითქვას, ადამიანის შეერთება ღმერთთან. თუ რაიმე სახით შეიძლება არსებობდეს, ხილული სახით ჩვენ ამას ხედავდეთ, იმიტომ რომ სულიერი თვალი ჯერ ისეთი არა გვაქვს, რომ ამისი აღქმა შეგვეძლოს, აი ესეთი ხილული თვალით, ფიზიკური მდგომარეობით, თუ შეიძლება ადამიანი უერთდებოდეს ღმერთს, ეს არის პირდაპირ ამისი გამოვლინება, იმიტომ რომ ჩვენ ვღებულობთ ქრისტეს სისხლსა და ხორცს. ქრისტე შემოდის ჩვენში და ქრისტე გვაერთიანებს ყველა ქრისტიანს. რატომ არის, რომ აი ეს ერთი ბარძიმი, რომელშიც ქრისტე იმყოფება, იქ ქრისტეს ნაწილების გარდა ჩვენთან პროსკომიდია, რაც აღეს პროსკომიდია კვეთას ნიშნავს, როდესაც ესე იგი სეფისკვერი იკვეთება და ერთი ტარიგი, რომელიც ხორცად იკურთხება, თქვათ ქრისტეს ხორცად გადაიქცევა, ბარძიმში ჩაესვენება და დანარჩენი პატარა ნაწილები ამოკვეთილი მოსახსენებელია, თქვათ ცოცხალთა და გარდაცვლილთა. და ეს ყველა ეს ნაწილი შემდგომ ბარძიმში ჩადის, ქრისტეს სისხლი გვაერთიანებს ყველას, ცოცხალსაც და მიცვალებულსაც, იმიტომ რომ ღმერთისთვის ყველა ცოცხალია. ანუ ეს ესე ხდება, რომ ერთმა ქრისტემ ყველა ქრისტიანი შეკრა თავისით, აი ესე გაგვაერთიანა თავის თავში. აი ეს არის ესეთი გამოვლინება მოკლედ ზიარებისა. რაც შეეხება იმას, რომ ადამიანებს ამისი პატივი გვაქვს, რაღაც ესე უთქვამთ ხოლმე ხშირად, მოსლო რა იმ მამაო, ვიცით ზიარების ღირსი არ ვარ, ვიცით, მე ვეუბნები რომ ზიარების ღირსი არავინ არ ვართ, მაგრამ ეს არის მოწყალება ღვთისაგან. ჩვენ ეს კარგად უნდა ვიცოდეთ, არავინ არ დაიჯეროს, არ იფიქროს რომ ზიარების ღირსი გახდა ისე კარგი აღსარება, თქვა, ან ისეთი კეთილი საქმე ჩაიდინა ადამიანისთვის. არ არსებობს ესე იგი ისეთი საქმის ჩადენა რომ შენ ამის ღირსი გახდე. უпростоრად შეიძლება რაღაცნაირად სულიერად წარემატებოდე და წინ მიდიოდე, განა უიმედობას ვქადაგებ ახლა მე, წარემატებოდე, მაგრამ ამას თუ საკუთარ თავს ესე ამხნევებ რომ შენ უკვე კარგი ხარ და ახლა ეს უკვე გეკუთვნის და დაბრკოლებაში ჩავარდები აუცილებლად. ამიტომ განცდა იმისა რომ შენ ამისი ღირსი არ ხარ და ეს მოწყალებით მოგეცა, რომ ღმერთმა ესეთი მოწყალება მოიღო შენზე. ეს ბუნებრივი განცდაც უნდა. დიახ, აი ეს განცდა უნდა კონდეს ადამიანს ყოველ მიზეზ გარეშე, იმიტომ რომ სხვაგვარად ის აუცილებლად ამ პარტავნებაში ჩავარდება და გაუბრალოვდება ამისთვის ესა და მადლიერების გრძნობა, რომ ქრისტე ჩვენი ცხოვრებისათვის დამდაბლდა, ადამიანური სხეული შეიმოსა, ჯვარს ეცვა და მოგცა მისი საშუალება, რომ ჩვენ გაგვაერთიანოს თავის თავში ყველა ქრისტიანი აი ამ ზიარებით, აი ეს ევქარისტია ნიშნავს მადლობას. სწორედ ეს მადლობა არის, აი ეს შეერთება არის ჩვენს მიერ გამოხატული მადლობა. და წარმოიდგინეთ მადლობას როგორი ხდის ადამიანი, გულწრფელი მადლობა როგორია, ხო ყველას ჰქონიათ რაღაცა დავალებული ხარ ვიღაცისგან და რაღაცით გინდა გადაუხადო მადლობა, მთელი გული და სული გაქვს ჩადებული, შეიძლება ვერ გამოხატავ საჩუქრითან, ვერ გამოხატავ ერთი სიტყვით, ამბობ აი უღრმესი მადლობა. აი ესეთი განცდა უნდა კონდეს ადამიანს, როდესაც ეზიარება, აი ესეთი
დამოკიდებულება უნდა ქონდეს, რომ ეს არის სამადლობელი მსხვერპლი, რომ მე როგორც უფალმა თავისთავად შესწირა, ესე იგი მეც მინდა მივიღო აი ამ მსხვერპლში მონაწილეობა. მადლობით მინდა მივიღო, სიტყვიერი მადლობით მინდა მივიღო. ამიტომაც ქვია მას უსისხლო მსხვერპლი, რომ ჩვენ სიტყვიერი მადლობით აღვასრულებთ აი ამ საიდუმლოს, რომელიც უდიდესი საიდუმლოა. მამო, ჩვენ ვემზადებით ზიარების წინ, ვესწრებით წინა საღამოს ლოცვას, შემდეგ წირვას მარხულობთ, კითხულობთ ზიარების ლოცვებს, ვამბობთ აღსარებას. თუმცა იმ აყვავებას გაუჩნდა ასეთი შეკითხვა, არის შემთხვევები, როდესაც თქვათ მოძღვარი არ მიიჩნევს აუცილებლად აღსარების, ანუ რომ ადამიანმა თქვას აღსარება და შემდეგ ეზიაროს და ისე აზიარებს. არც თქვათ აი ლოცვაზე დასწრებას მიიჩნევს აუცილებლად, არ ზიარების ლოცვაზე ლოცვების წაკითხვას. აი თქვენი აზრი საინტერესოა როგორია? იცით რა, ჩემი აზრი, მე ვფიქრობ, რომ ნაკლებად საინტერესოა პირიქით ეკლესიის დამოკიდებულება უნდა თქვათ ამასთან დაკავშირებით როგორია და რას გვასწავლიან მამები. იმიტომ რომ უნდა გითხრათ, რომ ეს ორი საიდუმლო შეიძლება ითქვას ერთმანეთთან ყველა საიდუმლო კავშირშია, მაგრამ ესე პირდაპირი კავშირით რო ვთქვათ, რომ აი ესენი ერთმანეთზე არიან დამოკიდებული, არიან იმდენად, რომ აღსარების თქმა რა არის, აღსარებას რადგანაც საიდუმლო ქვია, ეს არის საიდუმლო არა იმიტომ, რომ რაღაცა ესე იგი მე მღდელმა იცის და სხვას არეუბნება. ეს არის საიდუმლო ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომ უხილავად გადმოდის ისეთი მადლი, რომელსაც ჩვენი გონება ვერ დაიტევს. ამიტომ ჩვენ რაც გაგვიცხადდა თქვათ გარეგნული მხარე, რომ თქვათ ადამიანი მოვიდა და გულწრფელი აღსარება თქვათ და მღდელმა შენდობის ლოცვა მისცა მას, ამის გარდა უხილავი მხარე გააჩნია მას, რაღაცა მისტიური მნიშვნელობა აქვს, რომ ღმერთი მას შენდობას აძლევს და მართლაც მისგან ყველა ცოდვა წარიხოცება, თუ ეს ადამიანი სინანულით არის მოსული. და რატომ ვაკავშირებთ ხოლმე აი ამ ორ საიდუმლოს ერთმანეთთან? იმიტომ რომ წეღან ვახსენე, რომ ჩვენ ქრისტეს სისხლს და ხორცს უნდა შევუერთდეთ. და წარმოედგინეთ, აი რაღაცნაირად წინასწარ დაძაბული ხარ, განწმენდა გინდა, გინდა რომ არ დარჩეს შენში რაიმე ისეთი, რის გამოც თქვათ ქრისტეს სისხლის და ხორცის უღირსი იქნები. თუმცა კი წეღან ვახსენეთ ამ ღირსება უღირსების შესახებ, რა განცდაც უნდა იყოს, მაგრამ მაქსიმუმი ხომ უნდა გააკეთო, ესე ხო არ უნდა თქვა, ხა მაინც უღირსი ვარ და მაინც მოწყალება და მაინც ვიზე, ეს მეორე უკიდურესობა, ანუ უღირსების შეგრძნება რომ გაქვს კარგია, მაგრამ მცდელობა უნდა კონდეს იმისა, რომ რაღაცნაირად რისი მოწესრიგებაც შენ შეგიძლია, რისი საშუალებაც შენ გაქვს, ეს ისევე არ თქვა, არაცერთი ადამიანი არ დაჯდება საჭმლის ჭამას არ დაიწყებს, თუ არ დაიბანა ხელი, ხო? ეხლა ხო შეიძლება თქვას, რომ მოდი ეხლა ხელდაუბანელი შევჭამ. მისი პრობლემაა თუ შეჭამს ხელდაუბანელი საჭმელს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა დაავადება შეეყაროს. ესეთი დამოკიდებულება უნდა ქონდეს მას ზიარებასთან, რომ განწმენდილი უნდა ცდილობდეს მისვლას, რომ რაღაცნაირად არ შეურაცხოს მან ეს საიდუმლო და არ გაუჩნდეს ესეთი დამოკიდებულება რაღაც ადამიანური, რომ ახლა მაინც მეკუთვნის და მაინც მოწყალება ყოფილა თურმე და ჩემთვის მეკუთვნის და ამიტომ ვიღებ ამას. ასე რომ აღსარების საიდუმლოს ამიტომ ვაკავშირებთ ჩვენ ყოველთვის ზიარებასთან. რა შეიძლება იმას, რომ ხა მოძღვარმა შეიძლება ეს ისე გადაწყვიტოს, რომ უახსარებოთ აზიაროს მრევლი, ესეთი შემთხვევებიც ხდება, ოღონდ როგორ შემთხვევაში. აი განსაკუთრებულად ეს ხდება, როდესაც დიდმარხვის პერიოდია და მრევლს კარგად იცნობ. ის კი არა, რომ თქვათ ხა ერთი თვე აღსარება არ უთქვამს. ანუ წინა კვირას რომ ჩამაბარა აღსარება და იმის შემდგომ კვირასაც ჩამაბარა აღსარება და რომ ვიცი რომ მარხვაშია, რომ ვიცი რომ მოღვაწეობაშია ეს ადამიანი, შეიძლება მე დავრთო მას ნება, რომ შემდეგ დღესასწაულზე ან შემდეგ კვირას უკვე აღსარების გარეშეც ეზიაროს და მას არ ჩაეთვალოს ეს რაღაცა კადნიერებად, იმიტომ რომ მოძღვრის ლოცვა კურთხევი. თვითონ არ უნდა გადაწყვიტოს ეს, რა თქმა უნდა, ადამიანმა არ უნდა მიიღოს ესეთი გადაწყვეტილება, ლოცვა კურთხევას უნდა დაემორჩილოს. თუ რაიმე ისეთი სათქმელი იქნება დასამატებელი, რა თქმა უნდა მოვა, მაგრამ შეიძლება ისე ცხოვრობს, აი მარხულობს, ლოცულობს და რაღაცა აღარ აქვს ისეთი სასაუბრო მოძღვართან და მიეცეს მას ესეთი ლოცვა კურთხევა, მაგრამ როცა არის გასული დრო ერთი თვე, ან საერთოდ მარხვა არ არის და მარხვაში მაინც მეტი მობილიზება აქვს ადამიანს, უფრო მეტი თავდაჭერა აქვს და შესაძაც გახსნა ცოტას გალაგდება ხოლმე და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ არ არის ესეთი აუცილებლობა, რომ ადამიანი ესე ყოველ კვირას შეიძლება უახსარებოთ ეზიარ, აუცილებლად მოძღვრისგან ლოცვა კურთხევა უნდა აიღოს, ყველა თავის მოძღვართან უნდა გაარკვიოს რა ინტენსივობით უნდა ამბობდეს აღსარებას,
ეს ინტენსივობაც არ არის რაღაცა გრაფიკი რომ მე რო გეტყვით ორ კვირაში ერთხელ შეიძლება ამ ორ კვირაში კი არა და ხუთ დღეში კიდე რაღაცა გაგახსენდა და მოსვლა მოგინდა ეს დანაშაული კი არ არის მაგრამ აი ინდივიდუალური ხო მიახლოებით თქვა რომ დაახლოებით ეს შეიძლება ითქვას რომ აი თვეში ერთხელ აღსარებას უნდა ამბობდეს ყოველი ქრისტიანი და მინიმუმ თვეში ერთხელ მაინც უნდა ეზიარებოდეს ნუ უფრო ხშირად სასურველია რა თქმა უნდა მარხვაში შეიძლება აი როდესაც განსაკუთრებული ძიმე მარხვა დიდი მარხვა შეიძლება ყოველ კვირასაც კი ეზიარებოდეს ქრისტიანი და სასურველია ზოგადად რომ ყოველ კვირას ეზიარებოდეს მე კი ამბობ რომ არ უნდა ეზიარებოდეს მაგრამ ვერ ემზადება ჩვენი ერი ამისთვის სამწუხაროდ გადართულია სამსახურში ამ ქვეყნიურ რაღაც მოღვაწეობაში და შეიძლება ესეთ მობილიზაციას ფორმაში ვერ იყოს და ამიტომ ვერ ახერხებდეს მაგრამ მე ვამბობ იმას რაც სასურველია და რაც აუცილებელია ახლა მოგახსენებთ რომ აღსარება უნდა ითქვას იმიტომ რომ განწმენდილი შეგებოს ადამიანი ქრისტეს მიღებას და კიდე ერთი ლოცვაზე დასწრებაზე მკითხეთ საღამოს ლოცვაზე დასწრებაზე ამასაც რომ ესეთი გამონაკლისებიც ხდება იმიტომ რომ არის როლში პირადად მე საკუთარი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ რომ ადამიანი რომელსაც ისეთი სამსახური აქვს რომ დაკავებულია შაბათს ანუ უზრუნველობაშია თქვა თან ფეხმძიმე და უზრუნველობაში თუა ეს კიდე სხვა მოვლენა იმიტომ რომ უზრუნველობაში მყოფი ადამიანი შეიძლება მიხვიდეს სახლში აზიაროს საერთოდ არც ძიროს და ესროს და არც ლოცვას და პირდაპირ სახლში ეზიაროს ან ისე უზრუნველობაში იყოს ლოცვაზე ვერ მოვიდეს და ძიროზე ზიარების მომენტში მოიყვანონ და ეზიაროს ეს კიდე ცალკე გამონაკლისია მაგრამ მე ვლაპარაკობ ისეთ გამონაკლის ეს როდესაც სამსახურებრივი მოვალეობის გამო ხა სამსახური რომ მიატოვოს ოჯახი ამაზეა დამოკიდებული როგორ შეიძლება ჩვენ უთხრათ ადამიანს რომ შენ სამსახურს დატოვებ იმიტომ რომ შაბათის ლოცვაზე უნდა დადგეს არ იქნება სწორი ჯანსაღი ამიტომ მას გარკვეული კანონი ეძლევა ხომ არ დაუტოვებთ ადამიანს უზიარებელს ამის გამო როდესაც ის ეკლესიურად ცხოვრობს მარხულობს ლოცულობს ცდელობა აქვს რომ რაღაცნაირად წინ წაიწიოს სულიერად და ჩვენ უნდა გამოუცხადოთ რომ არა შენ ვერ გაზიარებთ იმიტომ რომ არ დადიხარ ლოცვაზე არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მას უნდა მიეცეს რაღაცა გარკვეული კანონი დიახ რასაც ის სახლში შეასრულებს ანუ დაავალებს მოძღვარი ინდივიდუალურია ვიღაცამ შეიძლება დაუჯდომელი წააკითხოს მეტანიები ხო მეტანიებთან დაუჯდომელი წააკითხოს ფსალმუნთა კანონი წააკითხოს სახარება აუცილებლად რომელიც თქვა იმ ლოცვაზე იქნა წაკითხული მისცეს ესეთი დაავალება რომ აი დღეს თქვენ ამას წაიკითხავ ან წმინდანის ხსენება თქვა და იმ წმინდანის დაუჯდომელი რომელიც ან მაცხოვრის დაუჯდომელი თვითონ და მეორე დღეს მოვიდეს მომზადებული ეს ადამიანი და ეზიაროს ეს დანაშაულად არის თქვა მაგრამ ეს არ უნდა იყოს წესებურადაც არ უნდა დააკეთოს ხო ეს წესად არ უნდა ვაქციოთ ეს გამონაკლისია ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ რომ არსებობს გამონაკლისი ანუ დაშვება რომ ეკლესია ამას დაუშვებს იმიტომ რომ ეს ადამიანის სისუსტეს თქვათ ითვალისწინებს და რაღაცის გამო დაუშვებს ესეთ მდგომარეობას მაგრამ როდესაც ადამიანს აქვს ამის საშუალება და ზიარებისთვის ემზადება და ლოცვაზე არ მოვიდეს ეს რა თქმა უნდა დანაშაულია იმიტომ რომ აბარა როგორ ემზადება მაშინ ზიარებისთვის ამაზე უკეთესად როგორ შეიძლება მოემზადოს სად უნდა იყოს სახლში ტელევიზორთან თუ მეგობრებთან სუფრასთან თუ სად უნდა მოემზადოს რა თქმა უნდა დაწეს მამა მაყურებელს ასევე აინტერესებს კვირის ზიარებისთვის აუცილებელია თუ არა ოთხშაბათის და პარასკევის გარდა კიდევ შაბათ დღესაც რომ იმარხულოს შაბათ დღეს სრული მარხვა ჩვენ არ შეიძლება კანონის მიხედვით იმიტომ რომ შაბათი და კვირა გახლავთ საუფლო დღეები შაბათ და კვირას არც მეტანიები არ აღესრულება. კანონის მიცემა არ ხდება საერთოდ ადამიანისთვის, იმიტომ რომ კვირა არის აღმოთე, ესე იგი, ყოველი კვირა არის აღდგომა დღე. აღდგომის წორია ყოველი კვირა. ჩვენ მსახურებას ვინც ყურადღებით უსმენს, სულ აღდგომის და ესე იგი საკვირაო მასში საკითხავებში აღდგომის და ქრისტეს აი ეს შესხმა არის, ქება არის აი ამ მოვლენისა. ანუ გვახსენებს ყოველი კვირა აღდგომას. აქედან გამომდინარე შაბათს და კვირას არც მეტანიები კეთება და არც მარხვა ინიშნება. მაგრამ ჩვენ ურჩევთ რას ადამიანებს, ოდესაც ისინი კვირა დღეს ხსნილში, ანუ თქვა აი ამ პერიოდში, ოდესაც მარხვა არ არის, როგორ უნდა ეზიარონ. ოთხშაბათ პარასკევი, რა თქმა უნდა, ეზიარება თუ არ ეზიარება ადამიანი, ამას ისედაც უნდა ინახავდეს და აქვე ცოტა გადახევას გავაკეთებ და გეტყვით რომ ხალხს ეს ნაკლებ მნიშვნელოვანი გონია რაღაც ოთხშაბათ პარასკევის მარხვის შენახვა და გონიათ რომ თავარია შეინახო დიდი მარხვა და ნუ ოთხშაბათ პარასკევს არავიშოს. მე გეტყვით რომ ისეთი მკაცრი განჩინება არის მოციქულთა კანონში. ვინც არ ინახავს ოთხშაბათის და პარასკევის მარხვას, იმისი გაჟღერება შეიძლება რაღაცა დააბრკოლოს ეხა საზოგადოება, ამიტომ ასე რომ ძალიან მკაცრად ითხოვენ მოციქულები ოთხშაბათ პარასკევის მარხვას.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ადამიანისთვის, რომ მობილიზებული ხდება, იმიტომ რომ ერთი მარხვიდან მეორე მარხვამდე, აი თქვა შობის მარხვიდან აღდგომის მარხვამდე ისეთი პერიოდია, რომ შეიძლება ესე მოეშვას, მოდუნდეს ადამიანი საერთოდ გადაეჩვიოს მარხვას. ესე ბევრს უჭირს ძალიან ოთხშებას და პარასკევს. ის რომ უჭირს და რომ აკეთებს, ეს არის ასე რომ რომ გიჭირს და რომ აკეთებს, ეს არის სწორედ წინგადადგმული ნაბიჯი. სიკეთის კეთება ყოველთვის ძნელია. და დავასრულებ, რასაც გეუბნებოდით, რომ ოთხშაბათის და პარასკევის მარხვა რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ კვირას როდესაც ეზიარება შაბათ დღეს, მაგალითად შეიძლება ურჩიოთ, რომ მან არ მიირთვას ხორციანი საკვები, უხორცოთ იმარხულოს, ანუ სრულ მარხვას ვერ დავავალებთ, იყოს თქვათ რძის ნაწარმზე შეუძლია მიიღოს და თქვათ აი ლოცვის მერე, როდესაც ლოცვას დაესწრება ტაძარში, ამის შემდგომ უკვე თქვათ შეიძლება სრულად შეინახოს, ან საერთოდ აღარ შეჭამოს საჭმელი, უკვე რაღაც აიგრძალოს თავის თავში. არა იმიტომ რომ თქვათ შაბათ დღეს დაუწესა, იმიტომ რომ ზიარების წინ თქვათ ესე ემზადება, ესეთი განსაკუთრებული აქვს დამოკიდებული. მე რეჟისორ მეუბნება რომ ძალიან ბევრი მაყურებელი რეკავს და ეს კიდევ ერთხელ უსასწავლოს იმას რომ თემა საინტერესოა, ჩვენ წინასწარ გიხდით ბოდიშს თუ ყველა კითხოს ვერ დავსვამთ და ვერ გავაჟღერებთ, შევეცდებით მაქსიმალურად ამოწურავოთ ისაუბროთ ამ დროის განმავლობაში ზიარების მნიშვნელობის შესახებ, მაგრამ ერთ კითხვას და დავსვამ გავიმეორებ მაყურებლისას, ანუ რა სიტყვითო საყოველთაო აღსარებაზე, ანუ როდესაც მოძღვარი ზოგჯერ გამოდის ამბიონზე და უჭირს ინდივიდუალურად აღსარების მოსმენა მრევლისგან ჩამოთვლის გარკვეულ ცოდვებს და წაიკითხავს საყოველთაო შენდობის ლოცვას. ეს ხდება ხოლმე დღესასწაულებზე, როდესაც თქვა ძალიან ბევრი ხალხია და ყველა ამაზე რა სიტყვითო და ასევე სიხშირეზე, პრინციპში სიხშირეზე უკვე ისაუბრეთ, რა პერიოდულობით არის სასურველი ზიარება. მოგახსენებთ ამ თემასთან დაკავშირებით, იცი ძველ ეკლესიაში იყო ესეთი ტრადიცია, რომ საჯარო იყო აღსარება. ანუ ადამიანს ისეთი განცდა ჰქონდა სინანულისა, რომ მისთვის ახლა ეს ახლა ჩვენთან შეიძლება იტყვია, რომ რა კარგი ტრადიცია არის თქვათ დასავლეთის ეკლესიაში კათოლიკურ გულისხმობენ ხოლმე, რომ თქვათ მოძღვარი და სულიერიშვილი ერთმანეთს ვერ ხედავენ, კედლის იქეთ მოძღვარიზის, აქეთ თქვათ ეს სულიერიშვილი და ეს ლაპარაკობს ესე თავისთვის და ის ამას შენდობას მისცემს მერე და თქვათ უფრო ადვილია თითქოს. წარმოიდგინეთ ძველ ქრისტიანებს როგორი სინანული ჰქონდათ, რომ განა კედლის იქეთ მთელი საზოგადოების წინაშე ამბობდნენ იმ აღსარებას, რომელსაც ნანობდნენ. იმდენად უნდოდათ, რომ ცოდვათა შენდობა მიეღოთ, არ დაგიდევდნენ ისინი არანაირ სირცხვილს, იმიტომ რომ სადჯობია რომ შერცხვე მეორედ მოსვლის დროს ქრისტეს წინაშე და მთელი მსოფლიოში ვინც დაბადებულა ადამიანი ყველა მოისმინოს ის რისთვისაც შერცხვენილი იქენი, თუ შერცხვე ერთხელ ვთქვათ მოძღვრის წინაშე რაღაც დანაშაულის გამო. ასე რომ ეს ბარიერი ადამიანს აუცილებლად მოხსნილი უნდა ქონდეს. ასე რომ ძველი ქრისტიანები ესე იქცეოდნენ, მაგრამ შემდგომ ეს რაღაცნაირად ეს ტრადიცია მოიშალა და ამას ჰქონდა თავისი ესე იგი მნიშვნელობა. რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაბრკოლდა ამ საერთო აღსარებაზე. და რა იყო ეს დაბრკოლების მიზეზი? ქრისტიანებს ზოგადად ესეთი დამოკიდებულება უნდა ქონდეთ, რომ ნუ ყველა წმინდანად მიაჩნიათ ფაქტიურად. აი ადამიანი ისე გიყვარს, რომ რაღაცა გონია, რომ ის ისე ცხოვრობს, ისეთი წმინდაა შენთვის, მისი ცხოვრება რაღაცა დიდი ავტორიტეტია, ისევე როგორც ყველა მოძღვარი თავისი მრევლისთვის. რომ გონიათ, რომ რაღაცნაირად ადამიანური თუ აქვს მას რამე, არ ფიქრობენ ამაზე, რომ მას შეიძლება ესე იგი ტკიოდეს და შესცივდეს და ან მოშივდეს და რაღაცა ვერ წარმოუდგენი. და შავში რო ფიქრობთ, ზე ისეთი წარმოდგენა. იგი იმდენად გამაღლებულია ეს გრძნობა და წარმოიდგინეთ ადამიანს, რომელსაც ესე უყურებ და უცბად გამოვა და ამ იტყვის, რომ აი მე ესეთი ცოდვილი ვარ, მე ესეთი რამ დავაშავე, ესეთი რამ შემეშალა. ეს იყო ერთი მიზეზი. მეორე მიზეზი ის იყო, რომ ამის გარდა იყვნენ ადამიანები, რომლებსაც არც კი გაეგონათ რაღაცა ცოდვის შესახებ. და გაიგონეს და ამ ცოდვის ინტერესში ჩავარდნენ. რა იყო ვერ გაარკვიეს ეს და ვიღაცა ამ ცოდვაში ჩავარდა საერთოდ. და ამიტომ ეს ტრადიცია ანუ შეიძლება ითქვას აიგრძალა, არ იქნება სწორი ჩვენი მხრიდან ნატკოვნი. სახეიცვალა. დიახ, სახეიცვალა, რომ საერთო აღსარებები აღარ ხდება. ასე რომ დღევანდელ ეკლესიაში მსგავსი რამ არ არის გამართლებული, თუნდაც იმიტომ რომ ვიღაცა არ დავაბრკოლოთ ახლა ამ საერთო აღსარებს, იქ ჩამონათვალი ხო არის და ლოცვათა წიგნში ცოდოთა ჩამონათვალი და ამის მიხედვით ამბობენ ხოლმე ადამიანები აღსარებას და მე არც ამის მომხრე არა ვარ. პირველ რიგში აღსარება ის არის, რასაც საერთოდ შეიძლება, ანუ მხოლოდ სიცოცხლის ძალიან ის ჩამოციკებული ესე იგი მანბანის მიხედვით და მნიშვნელობა არის ის რა წერია.
Tu vei un nebiro, mai si ții as nici nu, sara arvit, ce aparatom, i ce ți rada amit, om, da, mecne valbat, ce dacă te vei lumea, hai să ti dăm ochi de bule bada, ar și ele vese ca ubrale, baxare baris, și ni sulieri gansta, și ni tkivili, axare bada, ai am tkivili, camut kma sapire, pe segi, moți vreți să ne cerem, și ndu bam miro. Mama, zogir ta da mie, și ai zliba condus zalian se tim, sinanuli, zapri, ce adă nelit sau duși gama, ma grama ar mici, ne-o sau uțile vot, alți au uite, ar tucas moți cuarta. Ai mereu da mie, și ai zliba suat ar condus sinanuli, ce adă nelit sau duși gama, ma grama mici, odes romezi aris codua, au uite, sta arierus moți cuarta. Romeli u prostora dicțeva. Este ucanas când e licțeva, prostora de la tome citrom și le bara, au sinanuli, ma grama mici, sunt mai julit, e sacr zalule, da, unda ga e kete bine, da, midis moți cuarta, da, ama sambobs. Iți te smoți cuarta, nu tierto, va masa uțile blat gazrdis. Ik moți cuarta, da, ca să harigeb, sa hața canons misems, sinanulis canons da, adeb, sa hața luțuas da, alebs da, I am luțuis, I am canonis, ședegat, mas, auțile blat gaucindeba, ca o sindisi, și ați uheps, auțile blat da, mihuteba, tu, rat omul da, cu asma, nahsare, bara, mova leobis mohtis miznitrom, Julia Arabski era, n-am dulat cine ganigan sta da, eu pleba, mi se da. Isminț armidis moți cuarta, irikit mohteba. Ის სინდისი ხმაც გაჩუნდება მასში თუ კი ორგანული გახდა გამართლებას მოუძებნის ამცოდაზე იტყვის რომ რა მოხდა ყველა ესე ცხოვრობს და მეც ესე შევსრულე და კეთილი საუბრის დასასრულს ალბათ არ იქნება სწორი არ თქვა იმის შესახებაც ცოტა დრო გჩება მოკლედ ვინც ნაზიარებია და წავკითხავს ერთხელ მაინც ზიარების ლოცვები მთელი ეს ლოცვა არის ვედრება უფლის წინაშე იმისა რომ იყოს საკურნებელი და არა დასაშელი დიახ ანუ რა შეიძლება მოყვეს უღისად ზიარებას და აქვე კიდევ ერთ კითხვას დავსვამთ ძალიან წუხს ერთ-ერთი ელემაყურებელი რომ მაქვს რაღაცა სიყრმეში ანუ ახალგაზრდობაში ჩადენილი ისეთი ცოდვები რომლის აღიარებაც წლებია მიჭირს მოძღვართან და ეს დამალული აღსარება რომელსაც ვერ ამბობს და მაინც ეზიარება ანუ ეს რამდენად საშიში არის დიახ ამის შესახებ რაღაცა ნაწილობრივ უკვე ვთქვი რომ ესე უნდა იფიქროს ადამიანმა რომ რა ჯობია რომ ყველას წინაშე გაცხადდეს ეს შენი ცოდვა, მთელი ესე იგი რომ დაბადებულად აწი რომ დაიბადება, მთელი ამ საზოგადოების წინაშე გაცხადდეს ეს ცოდვა, რომელსაც მოძღვართან ვერ აღიარებ თუ ერთხელ გადადგა ეს ნაბიჯი, თქვა მოძღვართან და შენდობა მიიღო. რა თქმა უნდა, მე მგონი რომ ამას არ სჭირდება ბევრი დაფიქრება, რომელი ჯობია ამ არჩევანს. და შეიძლება ზიარების წინა ლოცვებს ჩვენ დასვით დასაწყისში ეს შეკითხვა ვეღარ გავეცი პასუხი, რატომ ვკითხულობ ჩვენ ამ ლოცვებს? ესეც სამზადისია, ესეც გარკვეული რაღაცა განწმენდა, იმიტომ რომ ლოცვა ხომ ადვილი არ არის, ლოცვა დიდი სათნოებაა და სათნოება მოგეხსენება დიდ შრომას მოითხოვს. ეს არის შრომა, რომ უნდა დადგე უფლის წინაშე და ევედრო და განიწმინდო აღსარებით, შემდგომ ამ ლოცვებით, მოღვაწეობით, რათა ესე იგი კეთილად მიხვიდე და რაღაცა პირნათელი მიხვიდე. ძალიან დიდი მადლობა მამო საინტერესო საუბრისთვის. ძალიან ბევრი შეკითხვა დაგვრჩა დასასმელი, ასე ვთქვათ, ჩვენს მაყურებელს ბევრი შეკითხვა გაუჩნდა და მე მგონი აუცილებელიც კი არა, რომ კიდევ ერთი გადაცემა ამ თემაზე ვისაუბროთ. ვიბრუნდეთ სხვა დროისთვის მოგვიანებით. კეთილი შევახსენოთ ტელეფონს. ტელეფონაზე კახაბერ გოგოტიშვილი გახლდათ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ლოცვის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გადაცემას დარჩით ჩვენთან.